წარმატებებზე და მიღწევებზე, რომლებიც უდაოდ ჰქონდა ქვეყანას და პარტიას 2012 წლის არჩევნების შემდგომ, აქ უკვე ითქვა, მე ვიზიარებ იმ შეფასებებს, რომელიც გაკეთდა. მე ვფიქრობ, რომ ბოლო სამი წლის უმნიშვნელოვანესი პრინციპული და იმედი მაქვს შეუქცევადი გარღვევა არის ის, რომ გაიზარდა, განუზომლად გაიზარდა თავისუფლების ხარისხი ამ ქვეყანაში. ვიმეორებ, მე მაქვს იმედი, რომ ეს არის შეუქცევადი გარღვევა. მაგრამ მე მინდა, რომ სხვა კუთხითაც დავინახოთ არსებული ვითარება იმისთვის, რათა ადეკვატური გადაწყვეტილებები მივიღოთ. ბევრს გახსოვთ ცნობილი რომანის სათაური „მარტოობის 100 წელიწადი“. რესპუბლიკურ პარტიას წელს შეუსრულდა მარტოობის 27, გაისად შეუსრულდება მარტოობის 38 წელიწადი და ასე შემდეგ. ჩვენ განწირულები ვართ მარტოობაზე, მაგრამ პოლიტიკური პარტიისთვის აქ უცნაური არაფერია. ვინც ასეთები ვართ, როგორებიც ვართ, ვართ ამ პარტიაში. სხვები, სხვანაირები, სხვა პარტიებში არიან. თუმცა გულწრფელად რომ გითხრათ და არა სატრაბახოთ, სხვა პარტია ამ ცნების სრულყოფილი გაგებით მეძნელად თუ მეგულება საქართველოში. ავად თუ კარგად, ეს 27 წელი ისე გამოვიარეთ, რომ საკუთარი სახე, იმიჯი შევიძინეთ და შევინარჩუნეთ. მტერ მოყვარე გვაღიარებს, როგორც შემდგარ პოლიტიკურ ძალას საკუთარი ფასეულობებით, პრინციპებით, კომპეტენტურობითა და წესიერებით. თვისებათა სწორედ ეს ნაკრები განაპირობებს ჩვენს გამორჩეულობას და დღეგრძელობას ქართულ პოლიტიკურ სპექტში და თუგნებავთ ჩვენს ზემოხსენებულ მარტოობასაც. ცხადია, პოლიტიკური პარტნიორები ჩვენს ყოლია და ყავს. სიტუაციური პარტნიორები, როგორც ეს პოლიტიკაში ხდება ხოლმე. ერთობჭოელი პარტნიორები ყოლია სხვათა შორის და ზოგ მათგანთან დროებითი პარტნიორობა სულაც არ ჩაწერილა ოქროსასოებით პარტიის ისტორიაში. ვერაფერს იზამ, პოლიტიკა რთული სფეროა, უშეცდომო არავინაა, ხოლო პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ლიბერალური პარტიის იმთავითვე შეზღუდული ელექტორატი ხანდახან ისეთ კონფიგურაციაში ამაგვაყოფინებდა ხოლმე თავს, საიდანაც მალევე გამოვებოდით სწორედ საკუთარი სახისა და პრინციპების შესანარჩუნებლად. მარტოობის 27 წელიწადით დავიწყე და ამ დაუსრულებელი რესპუბლიკური ეპოპეის ამჟამინდელ მიმდინარე თავს ასე დავასათაურებდი: გაურკვევლობის 3 წელიწადი. ჩვენ ცხოვრობთ და ვსაქმიანობთ გაურკვეველი კონსტიტუციის პირობებში, სადაც ინსტიტუციურ გაურკვევლობას ამძაფრებს ხელისუფალთა შორის გაურკვეველი პერსონალური ურთიერთობები. პოლიტიკური ველი ჩვენს ქვეყანაში დანაგვიანებულია სხვების კომპლექსებითა და ფობიებით, მანიებითა და ბოღმით, არაკომპეტენტურობითა და პოლიტიკონობით და, რა თქმა უნდა, ჭარბი ამბიციებით, თუმცა ამ თვალსაზრისით არც ჩვენ ჩამორჩებით ხოლმე არავის. წინასწარ არავინ იცის, თუ რომელ საკითხზე ვის ეკუთვნის გადამწყვეტი სიტყვა, რომელია ის პირი, ინსტანცია თუ ფორმატი, სადაც მიიღწევა საბოლოო შეთანხმება ამა თუ იმ პრობლემის გადასაჭრელად. შემთხვევითი არაა, რომ ამ ერთი თვის წინ ოფიციალური ვიზიტით საქართველოში მყოფი მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტი შეხვდა ჩვენს პრეზიდენტს, პრემიერს, პარლამენტის სპიკერს, ყოფილ პრემიერს და პატრიარქს. უნდა დაუფასოთ გამჭრიახობა მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტს, თუმცა მე პირადად ეჭვი მეპარება იმაში, რომ ამ შეხვედრების შედეგად სტუმარი დაიმედებული და დამშვიდებული გაბრუნდა, ემანთ სახელისუფლებო ცენტრები ისე კონსოლიდირებული და შეხმატკბილებულია, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას არაფერი ემოქრებაო. უფრო გაურკვევლობის განცდით შეპყრობილი, ბევრი ჩვენი უცხოელი პარტნიორის მსგავსად, გამოემშვიდებებოდა იგი თბილისს. ოღონდ ნუ დავაბრალებთ ყველაფერს წინა ხელისუფლების მიერ დატოვებულ მართლაც რომ ყოვლად უგვანო კონსტიტუციას. ქვეყანას მართავს კოალიცია, რომელიც თავის მხრივ იმართება ზუსტად ისე, როგორც თავად მართავს ქვეყანას.
ფორმალურად მას კოალიციას ჰყავს ლიდერი, პლუს არაფორმალური ლიდერი, ჰყავს პოლიტსაბჭო, აქვს კიდევ რაღაცა სტრუქტურები, მაგრამ ვის მიერ, რის საფუძველზე და რა პროცედურებით მიიღება ესა თუ ის გადაწყვეტილება, არსადაა გაწერილი. გაწერილი არ ყოფილა, არ არის და როგორც ჩანს არც იქნება. და როგორც ასევე ჩანს, ამ გაუკვეველი მდგომარეობით შევა კოალიცია და ჩვენი პარტია საარჩევნო რეჟიმში. ყურადღება. საარჩევნო რეჟიმში ჩვენ შევდივართ იმ პირობებში, როცა გაუკვეველი კოალიციის გარკვეული ნაწილი თანაუგზნობს არა თამარ ხიდაშელს, არამედ ირმა ინაშვილს. თანაც არაპარტიული ეჭვიანობის ნიადაგზე არ იქა რესპუბლიკელები ძლიერდებიანო, არამედ მსოფლ მხედველობრივად. თუ კი ჩვენი ვაიპატრიოტების პოპულისტურ ბოდვას შეიძლება მსოფლ მხედველობა ვუწოდოთ. მე განსაკუთრებით მაინც ის მაწუხებს, რომ რესპუბლიკურ პარტიასაც გადაედო გაუკვეველობა მართვის, ანუ გადაწყვეტილებების შემუშავება მიღების სტილში. კი ბატონო, გვაქვს წესდება, ყავს თავმჯდომარე, ეროვნული კომიტეტი, სამდივნო და ასე შემდეგ, მაგრამ არ მგონია ეროვნულმა კომიტეტმა დაიტრაბახოს, რომ ის განსაზღვრავს პარტიის კურს. ყრილობაზე აღარაფერს ვამბობ. არსებითად ვერც განსაზღვრავს, რადგან იკრიბება ორ თვეში ერთხელ, ხოლო მოვლენათა განვითარება ხშირად, ზედმეტად ხშირად, ოპერატიული გადაწყვეტილებების მიღებას მოითხოვს. ამიტომ ეროვნული კომიტეტი საუკეთესო შემთხვევაში უკვე განხორციელების სტადიაში მყოფი კურსის ლეგიტიმაციას თუ მოახდენს ხოლმე. სამდივნომ თავი შეიზღუდა უფრო ტექნიკური, ვიდრე პოლიტიკური ორგანოს ფუნქციებით, მიუხედავად იმისა, რომ წესდება მას არც თუ მცირე უფლებამოსილებებს ანიჭებს. თავმჯდომარე, ხანგრძლივი და წმინდა რესპუბლიკური ტრადიციით, ერიდება ერთ პიროვნული გადაწყვეტილებების მიღებას, მით უფრო, რომ არსებობს კიდევ ფრაქცია, რომელიც საკანონმდებლო და არა მხოლოდ პროცესების ეპიცენტრია და კიდევ არიან რესპუბლიკელი მინისტრები მთავრობის წევრები. ამიტომ საჭირო ხდება კიდევ რაღაცა დამატებითი, უფრო ოპერატიული, მაგრამ არაფორმალური ფორმატების გამოგონება, რომლებიც თუმცაღა მაინც ვერ წყვეტენ მთავარ პრობლემას. ყველგან და ყველასთან ურთიერთობაში პარტიის კონსოლიდირებული პოზიციის წარმოჩენასა და დაცვას. შემიძლია მოვიტანო მაგალითები, როცა საპარლამენტო ფრაქციიდან გაჟღერდა ურთიერთსაპირისპირო შეფასებები და მიდგომები, ან როცა ჩვენმა მინისტრებმა განსხვავებული ურთიერთ გამომიცხავი ინფორმაცია მომაწოდეს ერთი მარტივი საკითხის თაობაზე. მოკლედ გაუკვეველობაში ვართ სახელმწიფოს, კოალიციის, პარტიის გაძღოლის დონეებზე. დავამატებ, თვითმმართველობის დონეზეც. ამ გაუკვეველობას ჩვენ ერთგვარად შევეგუეთ კიდეც, ადაპტაციას მოვახდინეთ თუ გნებავთ ამ სამი წლის მანძილზე და რა გასაკვირია, რომ ვატარებთ ყრილობას, რომელსაც მე სტატუს-კვოს ყრილობას უწოდებ. ვისმენთ ანგარიშებს, ტექნიკური შესწორება შეგვაქვს წესდებაში. მეტნაკლებად გადავახალისებთ ეროვნული კომიტეტისა და სარევიზიო კომისიის შემადგენლობებს. და ხვალ დილას გავიღვიძებთ იმავე გაუკვეველობაში, რომლიდანაც დღეს შემოვაბიჯეთ ამ დარბაზში. მეტყვიან, სამაგიეროდ გაუკვეველობის ამ სამი წლის მანძილზე პარტიამ ფასდაუდებელი გამოცდილება მიიღო, დავეთანხმები მიიღო. ოღონდ მე ვისურვებ, რომ ამ გამოცდილების მოზრდილი ნაწილი ჩვენ არასდროს გამოგვადგეს პრაქტიკულ საქმიანობაში, მით უფრო შიდა პარტიულ ერთმანეთთან ურთიერთობებში. დიდი მადლობა.